ბატონო გელა, უკაცრავად, მაგრამ ლოდის დააბრუნებთ. მალე. საღამო მშვიდობისა, ყმაწვილიო. დაიღო უფროს. დედამ გამარჯვების თქმა არ გასწავლა. შენ ახლა აქ ცოტა ენას მოუკერი და ნუგაბლატავდი, გაიგე? გასაბრაზებლად არ მითქვამს, პატრიცებული. მამაშვილური რჩევა იყო. თანამდებობაზე ყოველთვის არ იქნები და რა იცი, იქნებ ცხოვრებაში გამოგატკეს. ეს ვინ არის? ერთი გამაგებინა რა. შენ მე არ მიცნობ. ჩააქრე ბარანი.